მოგესალმებით ამიგობრო ჩემი სახელია redzerg და ამ ვიდეოში წარმოგიდგენთ ხალხო მორი რეაქცია ვიდეოს ჩემ ჩანელზე და დღეს ამაქვს კაროჩე გამზადებული შუგას არ ვიცი ეს სიტყვა როგორ გამოითქმის მოკლედ Haegeum MV კაროჩე პირველად ვუყურებ მე რა სიტყვას და არ ვიცი როგორ გამოითქმის მაგრამ რაც არ უნდა იყოს რა ამ MV-ზე ხალხო 1-2 რაღაცა ვიცი რო არ მოგატყუოთ სიმართლეს გაუმარჯოს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ახლო ადამიანისგან ვიცი კაროჩე ამ MV-ში ერთი რაღაცა ბევრს ვერაფერს ვერ ვიტყვი, მაგრამ ეგ ერთი რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანია, რასაც მე პირადად უნდა შევეცადო ყურადღებას მივაქციო ძალიან. ეგ არის, რომ თუ მე რამე არ მეშლება, მე როგორც ვიცი კაროჩე, მე როგორც მითხრეს, მამეთ როგორ უნდა მეშლებოდეს, როგორც მითხრეს, ეგ არის, რომ შუგას ამ MV-ს აქვს სხვა MV-ებთან ძალიან დიდი კავშირი. აი და აი მე თვითონ მივხვდები თუ არა მაგას ახლა კონკრეტული მომენტები სად არის დაჭერილი ეგენი მე ყველანაირად შევეცდები მაგალითად ძალიან ხშირად კაროჩე ეგრევე როდესაც MV-ებში ერთ და იგივე მომენტი მახსენდება ალბათ ჩემი საყვარელი მომენტი რა ყელზე ჯერ კიდე რამჭირს თუ აი ყოველი ნესყვის გადაყლაფის დროს ყელი მткиვა ალბათ ჩემი საყვარელი მომენტი რა მთლიანად BTS-ის სიმღერებს რომელიც არის ერთ-ერთი მოდი ვიტყვი mirrors რო ადებს ხო იცი ესე მეგონი J-Hope და JK აკეთებენ მაგ მომენტს fake love-ში აი მაგ მომენტზე ვაფრენ რა ა და კიდე ის მომენტი, პეპელას თუ რაღაცას უშვებს, ეგ მომენტი ჩემი საყვარელი არის ყველა დროის ვაფშე K-pop-ის ისტორიაში, მე მგონი K-pop ინდუსტრიაში რაც კი არსებობს, K-pop სიმღერა. მაგრამ აი ეგ მომენტის მაგრად მევასება, კაროჩე და რავი, ნახოთ რა როგორი იქნება. დანარჩენი ყველაფერს თქვენთან ერთად ნახავ, პირველი შეფასება იქნება ეს ამ MV-ს ყურება თქვენთან ერთად და ისღა დამჩენე რომ დავიწყოს, ეო წავიდა რა, ძალიან ჰაიპდი ვარ, როგორც იცით შუგა ჩემი ბიჭია და ყველაზე მეტად მე მგონი კი არა ესეური მიყვარს BTS-ში, ასე რომ წავიდა. აბა წავიდა ხალხო. მოლოდინი როგორც ყოველთვის ძალიან დიდია. ვა, მაფის ისაა დაჟე, პაპი, შუგა. აჰა. პასტა ცუდი როლის თამაში არ უხდება და ანუ სახეზე იმდენად საყვარელი და კეთილი ტიპი არის, რომ ვერ ვიღებ ბოროტად. Opa, what's up with that? Okay, okay. Yeah, yeah, yeah. He know them Haegeum. Yeah. Oh, la, kapa Haegeum. Yeah. Pop jack in the rhythm. Watch my knee plant to that Haegeum. He know them Haegeum. Yeah. Oh, la, kapa Haegeum. Trupia iki da jigarma. Pop jack in the rhythm. Watch my knee plant to that Haegeum. Yeah. He know them Haegeum. Yeah. Oh, la, kapa Haegeum. Yeah. Era with the ya. Watch my knee plant to that Haegeum. Yeah. Have talked that on jail. Yeah. Okay. Cast in the out. აუ შავები როგორ უხდება ჩემი საერთო დამბჭებს გაჩინე პანდანგა ჩუჩკი ფაქტირა სინემდერე ინონჯი გაჩინე ჯაიუა ტაინა ჯაიუგა დონინა და მინონჯი გრა თამენჯი მაგო ოლა თაბაკემ სტენგო თლა ბუტუია ჰევა კაპჯაი ჯიანგ ჩიედერე მოუტანა ფუდენა სიგარეტი დროარი დანტი ფირაკაცია ინონენ გუმჩ დენგო სერპუნენ გაპუნიჩ ჰონა ჯაიუა ბანგჯონი ჩაიჩიმენ ბუდი გუბნაგი იე ინონენ ჰეგუმ Oh la ta bachi gum Pok jak den lidum Ukan mentoba Oh da den hegum He know den hegum Oh la ta bachi gum Haegeum mai egere gamoitkmis ek sitqva memgoni Ratsa zambus He know den hegum Oh la ta bachi gum Pok jak den lidum Oh jmani kwan to da den hegum Ratsa zambus sange jaeder geum jus kim garong sie sa sange tongeul seongeul bone When I'm worried after catch more into the noodle got to go you know saying got to drive to bomb got to no land the pandanda the whole land the yagi shiki აი ეს მომენტი მე მგონი ნანახი მაქვს სადღაც ხახო ძალიან მეცნო სიმღერის ეგ მომენტი აბა TikTok ვიდეოდან ოპა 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 ზოგიერ მომენტში მუსიკა რა კაია სუდა მოვიწყდა ლირიკა He know then Haegeum. Oh la ta bachi gum. Pok jak den. მოიცეთ ხო ხო? აჰა. ლიდამ. მარა რა MV-ებთან აქ კავშირი მაგას ვერ მივხვდიე? ალბათ იმიტომ რომ ტექსტ არ უსმენდი. ნუ არ უსმენდი რა. Don't that Haegeum. He know then Haegeum yeah oh la ta bachi gum yeah pok jak den lidum watch my knee plant to that Haegeum
이 노래는 흑음 yeah 올라타봐 지금 yeah 복잡되는 리듬 어쩌면 이 또한 또 다른 흑음 yeah 이 노래는 흑음 yeah 올라타봐 지금 yeah 락카스야 쟤미야 람대쥬라스 카메라 안 숨은 심들 쟤미 카리야 라 착해제 복잡되는 리듬 어쩌면 이 또한 또 다른 흑음 იმემისთანაკ კავშირი დეშვიტაოთ როგორც გქვია ხო მე მგონი მაგასთანაკ უეჭველი მაგასთან ექნება კავშირი უეჭველი всё то ара უეჭველი მაგასთან იქნება კავშირი თორე სხვა რომ მომემისთან უნდა იყოს რომ დავიჯერო ესა პოლიცია იყო თუ ტაქსი ჩემი გაი ერთ კაცეო თუ შეიძლება ა ერთიო რა მარტო დაუ დარენ ეგამ შეოდო ფარაცი ძახი кай მოიცა აი ერთი მომენტი მინდა ძალიან ნახო აი ახედან მინდა ნახო მუსიკა კიდე ერთხელ მოიცა აი ახაკეთ ბოლოსკენო გადადის He know that I got you Oh now about you yeah Poke jacked in a little much money plant to that and him He know that I got you Clippy rat so ara Poke jacked in a little Sana magari yari do He know that I got you Oh now about you yeah Poke jacked in a little much money plant to that and him He know that I got you Maiza რა кай როჟა ბიჭო აბა შეგა ნიმერა სუმსი ამონო სამტიპის დანახვა მომკალი რა სახეები უნდა დაამღამო რა ეს მაგალითად ეს Jackin' on the much money plant to that and him That is this moment Oh lot about you yeah Poke jackin' on the much money plant to that and him Kai ორი შეკითხვა რაც მაქვს ეხა რა ხალხო თქვენთან არის რას ნიშნავს აი ეს სიტყვა Haegeum კაროჩე თუ Haegeum როგორც გამოითქმის და რა კავშირი აქვს რომელ MV-სთანა კავშირი ალბათ იმ დეშვიტასთან თუ რაც ქვია ხო როგორც გამოითქმის მაგის სახელიც თორე სხვა MV-სთან ისეთი აი კონკრეტული რაღაცა ისეთი მსგავსება მე ვერ ვიპოვე ყველაზე მეტად მაგასთან ვიპოვე მსგავსება რავი მუსიკას რაც შეიძლება საკმაოდ საკაიფო იყოს შუგას რეპები ძალიან მევასება რამდენიმე რეპი მაქვს შუგას ჩატრილი ტელეფონში საკმაოდ კარგი და მუღამიანი არის ხოლმე როცა ლონგბორდზე ვკატაობ ხოლმე ძალიან მისწორდება ხანდახან რა აი უფრო აი მუღამი თუ მჭირდება და ენერგია თუ მჭირდება ძალიან მისწორდება ხოლმე საერთოდ კორელი რამდენიმე რეპერი არის რომლის რეპიც მართლა ძალიან მევასება მაგარი კონკრეტული მომენტები რა აი შუგას ერთი სიმღერა არის კიდე მოიცათ ერთი სიმღერა როგორ არ შემიძლია რომ არ გაჩვენოთ ეგ მიყვარს სიმღერა მიყვარს ძალიან აა მაქსიმღერას ქვია აა გეტყვით ახავე რომელ MV-ზე ვსაუბრობ სად არის აი როგორი MV არის იცი გეცოდინება თეთრი სარმებარება რა უკანო მოძდებენ ძალიან ბევრი და შუგა მარტო რო გარბის კარჩი კარის გაღებას როც დილობს რა გაიხარაგდებს მაგ MV-სთან არ ვიცი კაროჩე ძალიან მაგარი MV არის რა მოიცერცამს ეგება ისე მოგდოს ძალიან მაგარი MV არის ეგ MV ყოველთვის ძალიან მომწონდა შუგა არის კაროჩე მარტო აი ესა კიდე აი სამ ორ MV-ს შემილია ალბათ ვუთხრა რომ მაგის გაგზელება არის პირველი ეს და მეორე დეჩვიტაოთ როგორც გამოიქმნის კაროჩე მაგის სახელი რა აი ამ აგორი MV-ს გაგზელება შეიძლება იყოს ეგ MV-და რაღაცა კავშირები კონდეს ხო ხახო მაგ MV-სთან ამ ორ MV-სთან და ნარჩენი ისეთი მე ვერაფერი ვერ შემიჩნევია იმიტომ რომ კარგად არ ვიცი სწორედ რა რო არ მოგატყუოთ ანუ behind the scene და რაღაცა background ისტორიები რა MV-ს თუ აი თქვენ არ მეუნებით ხოლმე რაღაცას შემთხვევით არ შეხვდები ხოლმე ინტერნეტში ეგეც რამდენად მართალია ხოლმე ეგ რაღაცები არ ვიცი იმიტომ რომ ძალიან ბევრი უაზრობები ციცერება ხოლმე და ძალიან ბევრი სიმართლეა ასე რომ რომელია მართალი რომელია სიმართლე და რომელი თემა არის ნახდი კარჩი წარმოგდგენ არა მაგ და ბევრს სულესაც გკითხულობ ხოლმე რო არ მოვითხოვ შემთხვევით რა თქმა უნდა ასე რომ რავი ამიგოებო დღეისათვის სულ ეს იყო მოკლედ მაგ MV-ზე ბევრს რაფერს ვერ ვთქვი თვითონ MV ძალიან მომეწონა საკაიფო იყო სანახაობრივად ბედეს იყო რა თქმა უნდა ჟუგას ახვა მე ყოველთვის მიხარია ვაფშე ჩემი საყვარელი სოლო არტისტი არის ბიჭებში K-pop-ში სხვა თუ არაფერი დავიწყო და მეორე ჩემი საყვარელი მომღერალი ბიჭი დედამიწაზე დაჟე პირველს შემილია ჩავსვა ჯურსოლთან ერთად გვერდზე
ხოდა, რავი, დანარჩენ ისეთი ვერაფერს ვერ ვიტყვი რა, კაროჩი, ანუ კლიპი ძალიან ბედესი იყო, MV მომეწონა ძალიან. შუგა რა თქმა უნდა, ჩემი ბიჭია, როგორც გამბიჭის თანახმა, ყოველთვის მიხარია. მუსიკა ძალიან გამისწორდა, ანუ MV-ს შეეფერებოდა და უხდებოდა. ტექსტი რო არ მოვიტყო, დიდად არ დამიმუღამებია, იმიტომ რომ თავიდანვე დამოვიწყდა კაროჩი ჩართვა. და რავი, კიდე რა შეიძლება ვთქვა, MV-ებთან მსგავსება, ორემის რომელსაც მივამსგავსე, როგორც კი დეჩვიტად თუ რაღაც როგორც გამოიქმნის და აი ეს რო განახეთ რა კიდე, მეორე რო განახეთ, აი ეგა კაროჩი, აი ამასთან კიდე. აი ამორთან მსგავსება ვიპოვე. დანარჩენთან ახლა დორ ვიპოვე მსგავსება და თუ რაღაცა ისეთი არის, რაც უნდა ვიცოდე და მე არ ვიციან, რაც უნდა შემემჩნია და მე ვერ შევამჩნიე, ძალიან გამიხარდება, მოკლედ თუ კომენტარებში დამიწერთ და ამიხსნით, აღოთ გთხოვთ, რომ სწორი ინფორმაცია დამიწერთ, ხახო, რაღაცა მოგონილი არ დამიწეროთ, იმიტომ რომ მერე მეც ვაბნევ ცოტში და ვერაფერს ვერ ვიგებ რა. მოკლედ, დღეისათვის უდას იყო ამიგოებო. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. აბა თქვენ ცოტში თავს გაუფრთხილდი რა, თუ ნეკა გთხოვთ, ვინმე რაღაცა გასწავლი მითხარით კომენტარებში და რავი, გოლდობით მოკლედ შემდეგ ვიდეოში. Peace.